მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნიკოლოზ დანელია და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ტანკი ონლაინს. ეს არის ჩვენ არხს თვორცები რიგით მე-6 let's play. ვითამაშებთ ტურში ნოისი. და რავი, კარგი თამაში იქნება. წინა ვიდეო, ორი ვიდეო დავდე გუშინ. ერთი სლეჯარიოზე და მეორე თუ როგორ გავმაზე გოლდი. მადლობა 10 subscriber-ისთვის. დიდი მადლობა და დღეს კიდევ ერთ ვიდეოს შემოგთავაზებთ. ჩემი აზრით კარგი გამოვა. გადავდივართ ნელ-ნელა ხუთ კუბზე, აქ ჩემ ფლაგს არ გაგვატანებ. ნელ-ნელა გადავდივართ ხუთ კუბზე, აი 142,000 მაქვს. რამოდენიმე ქულა ავაგროვებ და რჩება რამდენი? მოვკრეს კოტე 24. რჩება რამდენი? 158 და 6, 14000. წონამდე. დღეს აი ტვირთება ეს კიდევ ერთი ვიდეო. და რავი, ჯერ სლეთერიოს და ტანკი ონლაინის გარდა არ ვაპირებ. სხვა ვიდეოების დადებას ჯერ გუშინ კი ვთქვი, რომ შეიძლება Roblox-ით დამედო, მაგრამ უახლოეს დროში ალბათ ეგ არ მოხდება. ნახოთ. ვახ, ჩემი. რავი, შეიძლება ვლოგები შემოგთავაზოთ. არ ვიცი. რამ სეტაპი რა, ჩემი კუთხე შეიძლება გაჩვენოთ, შეიძლება თუ კითხვები ნელ-ნელა წამოვა, წამოვა, წამოვა. საბსკრაიბერებიც იმატებს, Q&A გადავიღო. შეიძლება გადავიღო, რავი, კიდე რა. ბევრი რამ საინტერესო. და რავი. ნელ-ნელა ვთამაშობთ, ვახ. ვთამაშობთ ნელ-ნელა და ვწევთ დონესთან. ეს გოლდი სპეცი მაგარი სახელია. არა, უნდა წავსულიყავი. ხო, ესეთი ახალი ვარც არაფერია. და რავი, კიდე რა შეიძლება ითხრათ. ვიდეოებზე ან რამეზე არა, ესეთი არაფერი. მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება რამის ანბოქსინგები გავაკეთო. ზუსტად არ ვიცი. მაგას შესაძლების დაგვარად ნახავთ აუცილებლად და რავი. მივხედოთ თამაშს, ვაგებთ ორი ჩვით ფლაგები არ მოგვაქვს ვერანაირად და რავი. ვერანაირად ფლაგები არ მოგვაქვს. ვიღაც ქართველია შემოსული. ყურადღებას არ ვაქცევთ. არ იცი, მე შემოვედი აქ 10 წუთია შემოსული ვარ ჯერ. და მეტად მარტო 300 ქულა ეს ძალიან ცოტაა. მაგრამ აი მერე გუშინ რო ვიდეო გადავიღე, ის ტური ბოლომდე ჩავამთავრე. მეორე გოლდიც იყო 1300 რაღაცა მომცა. მოვიგეთ ის თამაში. ბიჭო, დღეს რა მჭირს რაღაცებს ვეჯახები. არ ვარ დღეს ფორმაში.. აუ, ეს კიტიც მინდა, ასე თუ ის, ნუ კიტი მინდა ვიყიდო. სტრინგერი, ოღონდ თუ ამომივა ემორები ვის არ უნდა. ხველეთ. სლითერიოს არ ყავდა, მაინც და მაინც ეხლა ბევრი ნახველი, სამი ნახველი ყავდა სულ სლითერიოს. ცოტაა ძალიან. ნუ ეხლა რა თქმა უნდა, ეგერეც არ იქნება, რომ რა თქმა უნდა, ბევრი subscriber-ი მყავდეს და რაღაც საინტერესო 10 წუთიანი ვიდეოები იყოს, მაგრამ შევცდები გამოვასწორო ეს პრობლემა. ვახ, ეს ვისთანაა ვაფშე? აი, ეს ისი დაგიხილავს, მაგრამ არ გვინდა ჩვენ ეგ. ნუ ახლა ორი კაცი მოვკარდე, გოლდის ფეცი და ლევანი. 700. 36 კაცი მოვკალე უკვე. ნუ, კაცების კლასში მაგარი ვარ, მაგრამ ესე რო თქვა, უა, ლოლ. ამოვყირავდი პროსტო. How many golds? ოი, ორი? ორი გოლდი იყო? ხო გავიგე მეც. ამ კალი შედნათი. ნახე, ძალით არ მკლავენ. ფუი. აქ ჯობია ჩვენ დილაით დავაჭიროთ, თორე აუ. არ გვაფეთქეს ბოლოს. 400 ქულა თითქმის. და ნელა ჩვენი ვიდეო დასასრულს უახლოვდება. დღეს არის კვირა, 8 მაისი. ნელ-ნელა არ დადაგები მოდის გამოცდები რამე რუმე. მე ზაფხულში ვხდები 11 წლის. ეხლა ვარ მეხუთეში. შემდეგ წელს ვიქნები მეექვსეში. რაც ძალიან მიხარია, რომ ნელ-ნელა მაღალ და მაღალ კლასებში მივწევ, მაგრამ ეგ ჩვენ არ გვაინტერესებს, აუცილებლად გადავიღებ ჩემი ოთახის, ანუ ჩემი კუთხის განხილვას, განახებთ როგორ, სად რა ვმუშაობ. ნუ ამას მუშაობა არ ქვია. ატურთე ვიდეო. მოდი. გიონ. ოპა. აგვაყირავა. შეიძლება თუ სადმე თამაშებზე ვიარე, იმის ვლოგი ჩემო გთავაზოთ. აუცილებლად და მოკლედ ნელ-ნელა ალბათ საინტერესო ვიდეოებიც გამოგვივა ჩემი აზრით. მივიდეთ ძალიან შორს წასულან, მიზიდა აღარ გვქილავს. და ნელ-ნელა ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა, ასე. არც თუ ისე უინტერესოდ გაიარა თითქმის 10 წუთმა. ჩემი თავის ყველაფერი არ ვარ და კარგი ხანი არ ვიქნები. რავი. ტიტანაჟი. ოპ, ამას აქ რა უნდა ბიჭო? ნახე. მოკლედ, ჩვენ ბაზაში არიან სრული მათიანი. აი, გოლდის პეცი რა ხარ, ჩემი ძმა. იმენა გოლდის პეცი ხარ. ო, ჰაერში მოვკალი. წავიდა დავაბრუნოთ. არა, დაგვიდეს? დაგვიდეს? კი, დაგვიდეს. ბუშენი. ვა, მოკვდა ჩემი. მაგრამ ახლა დაგვიდებენ და აქ ჩვენ დილეც მიცეთ და მოვიწოდეთ დილეც მიცეთ. ნუ მოკლედ კიდევაც. გაჩვენებთ ჩემ ბანძ მისიებს. და პროსტა თავი უნდა გაუტეხო. ვინც ეს მისიები მიმომცა და რავი. ნახეთ. ყველას ერთი ფერი აქვს რა. იგერებ. და.